ესე იგი დღეს აღმოვაჩინე რომ გარდა იმისა რაც ვიცით ნანკაზე ის არის ნამდვილი დიასახლის კაცი შემოგვემატა და მაშინვე დატრიალდა სამზარეულო გაგახაროთ რა გასიამონოთ გვაქვს არაჩვეულებრივი მასკარპონე ომლეტი ომლეტი გავაკეთე კვერცხი არი უნდა იყოს ეს სახში მას გადაგვარ მქონდა ეს მეზობელთა ხა ყველაზე პატარა ვინ ქეთი ჩაირბინა მეძი დივანი სამაგერად სტაფილო ბევრია სტაფილო ძალიან სასარგებლოა შეიძლება ამასაც გათო გომართელი როა ჩვენ მიგაიცემი სტუმარი რო არის დაპორებელს წვენი შემიძლია შემოგთავაზო ეს არის პომიდორი ტომატის ტომატის წვენი კარგია კარგია ცოტა არაყი უფრო კარგს გავაკეთე სამწუხაროდ დათო გომართელია დღეს ჩვენი სტუმარი რომელიც ჩემთვის მისი მუსიკა მისი სიმღერები ჩემთვის ზაფხულთან ასოცირდება სულ რაღაცა ხალისი მოაქვს კარგ ხასიათზე გაყენებს სანაპიროზე უნდა ვცეკვავდეთ ყველა მის ხო ხო ხასიათი მოაქვს და განწყობა სხვათაშორის მე ერთ კლიპში ვარ დათო გარდაქმნილი ხო და რუსული კლიპი ეს არ არის ისეთი კლიპი თანაც თავარი თავარი მოქმედი გმირია ხო ნამდვილად რა ხდება დათო გომართელის შემოქმედებაში პირველი უჯრა. პირველი უჯრა გამოაღეს. არაყი აქ არ არის. არაყი არა თქმა უნდა. არაყი არ გამოვარდა ტომატის წვენი როგორ შემოგთავაზ. ვლადიმერი გინდა გააკეთო? ანუ და გასიამოვნა. რაღაც ახალი სიახლეები საერთოდ. რა ვიცით რა, რაღაც პატარ-პატარა სიახლეები არის, ანუ შეიძლება ითქვას რომ ახალ სიმღერებს წერ სტუდიაში, რომელიც ახლა ჩავწერე უბრალოდ. რომელიც შეიძლება აღინიშნოს დამთავრდა უკვე ეს გახლავთ შვიდ კაცასთან ერთად ნათია ზენკლიშვილის სიმღერა გახლავთ მოდი ვინა სათვალეს მოიხსნა ხო არ არის ზეთ მე რო იმღერებ მე გავაკეთე კარგი კლასზე რო გავალ სანაპიროს რაღაც ანუ რაღაც სიახლეები არის თვითონ რაც შეეხება ჩანაწერის მხრივ სტუდიაში მუშაობის მხრივ და მე ალბათ უკვე გამოვა როდესაც დაგროვდება მასალა ალბათ გამოვა უკვე ახალი ალბომი დათო და კლიპები? კლიპები? ბევრი კლიპი გაქვს, ბევრი კლიპი. კი, მაგრამ აი სად გაუშვათ, მითხარი, არ არის. ამ სტუმრის პრობლემა, რომელიც ჩვენთან მოდის სტუმრად, არის ესეთი. ჩიდეში გაქვთ, თქვა რაღაც მუსიკალური ათეული, ერთნაირად იყოს ქართული მუსიკალური იყოს, რა ვიცი. იცით რა, ჯერ ესეთ კლიპის გადაღება ჯდება ძალიან ძვირი. სადღაც აი საშუალოდ როი ანგარიშო ესეთი, აი სერიოზული კლიპი, რომელიც შეიძლება მე თქვა სადღაც საზოგადოების ერთ-ერთ მუსიკალურ არზე დადო, სადღაც 50000 დოლარამდე ჯდება. კიდევ ერთხელ ვიძახი ნორმალური კლიპი, თორე ახლა შეგიძლია ეს ტელეფონითაც გადაიღო და თქვა რომ მაგარი კლიპია. ხო, როცა ხარისხებს, რომ ხარისხიანი. ხო და აი ეს 50000 დოლარს კლიპს რო გადაიღებ, გასაშვები არსა და რაღაც და მე კონცერტები არ არის და საიდან უნდა ამოიღო? კლიპს იღებ, იმიტომ რომ არის საიმიჯო იმისათვის, რომ შენი ახალი ალბომი იქნება თუ სინგლი, რომელიც გამოდის, იმის პოპულარიზაცია და დისკი გაიყიდოს, სიმღერა გაიყიდოს, მე მიგიწვიან სხვადასხვა შოუებში. ანუ რეალურად 50000-ის ამოღება არ ხდება. ამოღება არ ხდება, რა თქმა უნდა. რეალიზაციაც არ ხდება. გარდა ამისა, არ გასვედესაც ჩაწერთ, აი სად იყიდება დღეს ალბომი? არ იყიდება, არ არსებობს არც ქსელი, არც თქვათ რომელიმე ლეიბლი, ასე თქვათ, უცხოური სიტყვა, მაგრამ ანუ ბრენდი, რომელიც იყიდება. არის აი მაგალითად Sony ავიღოთ, ხო? Sony Music-ი, რომელსაც ყავს თავის მომღერლები, როგორც არის ვიეტნი ჰიუსტონი თქვათ, ვიღაც, ანუ ის ყიდულობს და ეუბნება, რომ აი მე შენ ხარჯებს ვიღებ, შენ ჩაწერე ჩემთან და მე ის ყიდის აბსოლუტურად მის ყველანაირ უკვე პროდუქციას, რომელიც გამოდის რა. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ ჩვენთან არის ძალიან პატარა ბაზარი. ხაში სამხრივ არის სიახლე, ჩვენ ყავდა ზაზა შენგელია სტუდიაში, რომელიც აპირებს უკვე შეიქმნა, მე მგონი, ბრავისიმო, მსგავსი სერვისების შეთავაზებას აპირებს მუსიკოსებისთვის. წინგადადგმული ნაბიჯები. ეს არის ერთ-ერთი ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. ეს თუ არ დაიცოს და ვიღაცა მოჩუად გადაწერა. აი მივედით ისე მათ, სადაც ყველაზე ასე. იყოს სანქციები. სუსტი წერტილია, ეს არის საავტორო უფლებები და ეს არის ან პირატობას ასაც ეძახიან, იმიტომ რომ დისკი რომელიც იყიდება 15 ლარად, იქვე შეიძლება შევიდეს გვერდზე სადღაც მაღაზიაში, რომელიც არის ჩვეულებრივი მაღაზია და ისე უნდა რადგან 15 ლარად მე ჩაგიწერ 3 ლარად და იწერს ჩვეულებრივი რაღაცა ესე დისკზე, რომელიც არის თვითნაკეთ დისკი და ახლა ესეთი მაღაზიები ძალიან ღიად თავისუფლად მუშაობენ თბილისის სხვადასხვა ადგილებში და არ არის არანაირი სახელმწიფოს ჩარევა იქნება საჭირო რომ უცხოე რაღაც ფილმს უყურა ჩამეგობარმა ინტერნეტით და ესეთი штраფი მოვიდა რა არის კი ხა ну არის არისო ჯერ გასული თქვა ჩვენ ხო არის რაღაც საიტები არსებობს საიტად შეგიძლია იპოვო ფილმი რომელიც ჯერ კინოთეატრშია ან ჯერ არის გასულა
Nu, i-a tăiat trafic, m-a uitat, are zdrosagar, n-a haos, pirusei. Dit companie, s-ar interesa, s-ar trebui să bazare, am tot mișcă bulie, arts, film, s-ar controla, arts, imas. Dar este tot să avem ce pomul de a regulura, să avem cum. Da, da. Noi, o didi bazar, imi tot ce mă avigați, romeligați, ce am tăiat studia, da, ghetru, și rugur, ușep, ce am simgerea, s-a sutcat. Licenzii izgați. Da, da, da. Da, da. Da, da. Da, da. Da, da. Amis mizez. Ai mocera. Amis mizez ira. Ai seset spina septanari salbata. Me verda ucerci da tot gomartul meu rocamartos concerte dar bazi ar gaiu seba. Sadet smarta o sec iu seba magram mașta bura zaida. Iți ira. Es cu noi o să agața dinamica și cu show business business ide show magas nici nu s-au sadet public etteva sadet sari. Vă cum ce alegi samsa curși mi dica. Es cu noi midio de șens. Am să hoși și în business. Da, am asuna, am alu gada hedo. Da, gheg milia, cu el musicos. Teli zapul, teli celisis, mai și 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 damo care debuli, da da, am tot zălind că politizi rebulia, ce veni cu ei, am tot jese tip atare da, oile pe gapa chune va ismiz da, vigat sa zic mukme deb sau ucile bolat, da mere isura marari stabilur, anu adamiani, arit isura dreț, au isura trutme tu ucile bile ce gada ei cados, xal ramochte ba, am tot is mas ara interese, arts concerte, arts, tansatulis magazia și șesul dreț mistuis, tauri probleme arit sacmeli, anu produse bis ma Da, în absolutul scuadă, tocmai proiecte, rai coșen tuises proiecte, rugur data, nu mi tot am rom italian, sota, cinovilia, damiani, data, da, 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 anu humorul datos realurat ar uitat de teha, zalia n-a fost unda uitat, dar a luat roi, ce teha se tuise bebe. Da, zalia n-a fost unda uitat, dar a luat roi, ce teha se tuise bebe. Da, zalia n-a fost unda uitat, dar a luat roi, ce teha se tuise bebe. Da, anu pirueli, rat gada matskutine, rom, da, ta, ma bulga, am proiect, zim, tot, zalem, biori, proiecte, vidam, konaš, e muta, oziba, da, e hat, smo, di, sera, mengoni, e ce, arge, parebat, ma, koila, suare, uthare, e ta, derti, ramas gada matskutine, i, koi, srom, anu, ai rasas, tu, e ne, hambubt, a da, i, na, hest, tu, gomarteli, schwak, uthit. Anu, iubiți, arată stereotipi, arse pe udar, cam greu, arată gartops, zvari, arată zvari, mi-am dorit, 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 mi
ფანებს, ასე შეიძლება ითქვას, დაინახა დათუქომრთელი სხვა კუთხით, რომ ეს სფერო კიდევ უფრო ასე ვთქვათ, გაზრდილი იყო და დაინახა და რაღაც სიახლე ყოფილიყო, იმიტომ რომ არ შეიძლება სულ ერთი და იგივე და სხვა რაღაცა. რისკიც იყო, ხო? შეიძლება ვთქვათ, ეს სურვილი იყოს, მაგრამ არ გაამართოს. შენ შემთხვევაში. კი, რისკიც არის, იმიტომ რომ შეიძლება იფიქრო, რომ ათმინდა ეხამე თავის ტკივილი, უკვე მე ჩემი იმიჯი მაქვს, შეიძლება არ გამომივიდეს, მე ერთი ჩავარდე. ეს სიტამამე კიდევ უფრო დაფასდეს, ხო? ეს სიტამამე რეალურად ესე პროექტზე ტაქტები შემდგარი ადამიანი არავისთვის არაფერი დასამტკიცებელი არ გაქვს ვოკალი რომ ქონდეს კი უბრალოდ რეიტინგი ან საერთოდ არ ექნება ამ შოუს ან ექნება იმიტომ რომ მე უნდა მიყურო და გაერთო იცინო ძალიან ბევრი მე საერთოდ ეხა ცოტა მაქვს საშუალება საერთოდ მე ფიქრობ რომ პროდიუსერები არა მარტო საქართველოს ტელევიზიის პროდიუსერები არ არიან კიდე იმ დონეზე რომლებმაც შეიძლება აღმოაჩინონ სხვადასხვა ვარსკვლავები გახადონ ისინი და თქვათ გახადონ უფრო საინტერესო გადაცემები რეიტინგული იმიტომ რომ არიან ჩაციკლული ერთ რაღაცაზე რა ამ დროს შეიძლება სულ სხვანაირად წარმოაჩინო სხვადასხვა მსახიობი იქნება ესეც ემსახურება რეალურად ეს პროექტი ხო იმიტომ რომ აი ერთი და იგივე და ამ დროს შეიძლება რომ სხვა იპოვო იმიტომ რომ იცი რა ის რასაც შეიძლება რომ აი ისეთ ახლობელი თუ არის რომელიც იცი იმის ნიჭი ის უნდა გამოიყვანო გამოაჩინო და სხვანაირად ეს არის მთელი ინტერესი თორე იგივე რომელიც მაგარია თუ ადჯერ აჩვენე სხვადასხვა ტელევიზიაში მაგარია საერთოდ მე მაინტერესებს ახალი სახე ახალი რაღაცა რომელიც და ეს იყო საერთოდ პირველი იმიტომაც ავარდა რეიტინგი იმიტომ რომ გადაწყვიტე შემდგარმა შენი იმიჯით ყველაფრით რისკზე დახვედრა ძალიან გაამართა პირველ რიგში აი მარტო ეს არის დასაფასებელი და ახლა ფათაშოთ ფსიქოლოგიაში ძალიან ისეთია რომელიც აი იკეტებიან თავის ნაჭუჭში ადამიანები რომლებიც იძახიან რომ მე უკვე შემდგარი ვარ აფე არ მიდა და ეხა რომ რაღაც გავრისკო შეიძლება პირიქით და მე მგონია რომ ხელი ცხოვრება სულ რაღაც ახალს უნდა ეძებდე და ვიცი ტიპებია დამოკიდებული ვერ იტყვი ასე რომ ყველა საშიშია ერთი ზერტიშია და ისეთი ის არის რა უცხოელებს უწერია ძალიან კარგად უცხოურ უბრალოდ ლიტერატურაში არის ახსნილი რომ აი პირიქით უნდა გამოხვიდი აქედან რა თუ არ გამოხვედი საინტერესო აღარ იქნება ახარ ფერები ხო და აი ფერი ზოგადად აი ესე ანუ აი ამ შემთხვევაში შეიძლება იქიდან უნდა გამოხვიდე ცოტა კი რისკია რა თქმა უნდა შენ ან გამოგივი ან არ გამოგივა რა სიტყვიან კაცმა არის ის მაგრამ და ახალ სეზონს უყურებ ვიცი რა, რაღაც ცოტა ნაკლებად მართალია. მე მინდა ვთქვა, რომ ცოტას ხერწადი, რომელიც არის მსახიობი და საერთოდ სიმღერასთან არ გაუვლია. ბრავო. მართალია ვერ გადავიდა, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ცოტაც ახალი ფორმით ჩარტვიან და ძალიან მომეწონა. ხო და ნახევარი საქართველო ტიროდა. ზოგადად ძალიან შრომის მოყვარეა და ზოგადად ძალიან ნიჭიერი ადამიანია, გარდა იმისა, რასაც ჩვენ ხედავთ სცენაზე. მანაც ძალიან გარისკა და თოე არ იყოს რომ დათანხდა ესეთ პროექტს ახალი კუთხე დავინახე და კიდე ძალიან ბევრი რამ აქვს თუ შემონახული ალბათ მელმელა მაყურებელს კიდე აჩვენებს და მე არ მეგონა თუ ესეთ ძნელი იქნებოდა მე შევხედა და მითხრა და მე რაღაცა მეკითხებოდა ძალიან შემეშინდა იმიტომ რომ არ მეგონა თუ ესეთ ძნელი იქნებოდა იმიტომ რომ მართლა ძნელი კონკურსები და ბოლოს თვითონ გახდა კონკურსი ძალიან მე არ ვიცი ზოგადად როგორ ასწრებდა ვერ ხვდები იმიტომ რომ წარმოიდგინე მიყავდა სამი შოუ აქედან მეოთხეში მონაწილეობას იღებდა სერიალი GDS-ზე და ფილმი. აი 6 ზოგადად როდის ასწრებდა რეპეტიციას, ჩემთვის გაუგებარია და ცოცხალი როგორ იყო. სუპერ ადამიანია და სწორედ აი სუპერ სტარია. ოღონდ მაშინ მათკივრობდით ჩვენ სულ და მესიჯებსაც ვაგზავნედი. ვერ ვიტყოდი სად არის. დათო რა სიმღერას გვისრულებთ? ბრაზილიურს. ხო, რა თემატური არის? რა თქმა უნდა, თემატური სიმღერა ეს არის ძველი, ესეთ პოპულარული ძალიან აი როგორ ჩვენთან თბილისოა შეიძლება ითქვას ბრაზილიელებისთვის ესეთი ტრადიციული სიმღერა ბრაზე აკვა. ვის გულშემატკივრობ სოფლიო ჩემპიონატს? მე საერთოდ მთელი ცხოვრება გულშემატკივრობ იტალიელებს. მაგრამ რა საერთოდ რა თქმა უნდა მინდა ჩემი ოცნება რომ საქართველოს ნაკრები როდესმე როგორც ჩვენი ყველასი როდესმე მესერც ქართული ოცნება კი ერთ-ერთი ქართული ოცნება შეიძლება თქვა რომ აი მახსოვს როდესაც საბჭოთა კავშირის ნაკრებში ქართველები თამაშობდნენ და თქვა ალექსანდრე ჩივაძე იყო საბჭოთა კავშირის ნაკრების კაპიტანი და ეს თქვა ეს მახსოვს მაგრამ რა თქმა უნდა აი რო შენი გუნდი რო გამოდის მე საერთოდ რაც არ მიმაჩნია რაღაცა ფან კლუბები როა შეიძლება ეწყინოთ ახლა მაგრამ ნუ არ ვიცი
Nu, răvat s-a dat zicarii an viagăți, bise. Mes grupul șemat cu Italia, smâre, chiar așa de sal. Mes cartă bise, tărti forma. Mai am de cum avem zate. Samba que te apamboreio que faxinga O Brasil, tu me amo, te hajino so senhor Brasil, Brasil, pra mim, pra mim Oh, abra a cortina do passado Tira uma preta do cerado Bato o recongo no congado Brasil, o Brasil pra mim Deixa cantar de novo o trovador Andar em cor e a luz da lua Toda a canção do meu amor Quero ver essa dona caminhando O seu vestido rendado Brasil, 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 Brasil O Brasil, do meu amor, terra de nosso Senhor Brasil, Brasil, pra mim Oh, esse conquero que dá coco Onde eu amarro minha rede Nas noites claras de luar